ფორმულას მაყურებელს და სრულიად საქართველოს გურმანებს სიურპრიზი ელოდებათ. პირველი ქართული კულინარიული შოუ ბრუნდება. სამზარეულო სომები ახალ სეზონს იწყებს. კონკურსანტების განცხადებების მიღება უკვე დაწყებულია. შესარჩევი კონკურსი თბილისში ჩატარდება. ფორმულა მონაწილეებს მთელი საქართველოდან ელოდება. მეორე სეზონი მთლიანად ქართულ სამზარეულოს ეძღვნება. კვალიფიციური ჟიური მონაწილეებს სწორედ ეროვნული კერძების მიხედვით შეაფასებს. შოუს შემქმნელებს ორი მოტივი ამოძრავებდათ. ქართული სამზარეულოს პოპულარიზაციის გარდა მნიშვნელოვანია, რომ პანდემიის პირობებში კონკურსანტებისთვის პროდუქტი ხელმისაწვდომი იყოს და პაექრობა პირველობისთვის გაუმარტივდეთ. პირველი ქართული კულინარიული შოუ ბრუნდება. საუკეთესო გემო, იდეა და სერვირება. ფორმულაზე პირველი ქართული კულინარიული შოუ ბრუნდება. სამზარეულო სომები ახალი სეზონიდან ახალ მზარეულებს ეძებს. მსოფლიო პანდემიისა და სოციალური პასუხისმგებლობის გამო მომავალ სეზონზე კონკურსში მხოლოდ ქართული სამზარეულო იქნება წარმოდგენილი, რაც იმას ნიშნავს, რომ კონკურსანტებსა და მათთან ერთად მეგაშოუს მაყურებელს ორიგინალური ქართული კერძების მომზადება ქართული წარმოების ხელმისაწვდომი პროდუქტით და ინგრედიენტებით მოუწევთ. ეს სეზონი მთლიანად მოეწყობა ქართული სამზარეულოს გარშემო და შევეცდებით, რომ ის ტრადიციული კერძები, რაც აქამდე გვინახავს ტრადიციული ფორმით, რაღაც ჰაი-ენდ სამზარეულომდე ავიყვანოთ, ესე ვთქვა და სრულიად განსხვავებული სახით მივაწოდოთ მაყურებელს, რაც ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება და რაც თავია ქართული სამზარეულო უკვე დიდი ხანია იმსახურებს ამას, რომ განსხვავებული ფორმა მივცეთ ამ ყველაფერს. რაც შეეხება წესებს, წესებიც განახლებული იქნება. მაშინ თუ მივდიოდით მხოლოდ ბათლის პრინციპით, ესე ვთქვა, რომ ერთი გუნდი მეორეს ეჯიბრება და ახლა იქნება გუნდური შეჯიბრი შეგნით და უკვე შემდეგ გადავალთ ბათლებზე. და კიდევ ერთი მთავარი, რაც შემიძლია ვთქვა, არის ის, რომ შემოგვაქვს საერთაშორისო კულინარიული შეჯიბრების კრიტერიუმები. როგორ შექმნა თუ გსურს იბრძოლო საუკეთესო ქართული გემოს შესაქმნელად და ყავს მეწყვილე, რომელიც გამოყვება ამ ომში, მაშინ ეს შენი შოუა. ანკეტების შევსება და კონკურსანთა განცხადების მიღება უკვე დაწყებულია. პირველი ქართული წარმოების მეგაშოუს მეორე სეზონი 10 ეპიზოდისაგან შედგება. შოუს მომავალ მონაწილეებს კონკურსის განახლებული წესები და შეფასებების ახალი კრიტერიუმები დახვდებათ. იწყება პირველი ქართული კულინარიული შოუს მეორე სეზონი, რომელიც იქნება ბევრად უფრო სანახაობრივი, მრავალფეროვანი და განსხვავებული, მათ შორის წესებშიც და ფორმულას მაყურებელს ვპირდებით, რომ მათ შესაძლებლობა ექნებათ ჩვენთან ერთად აღმოაჩინონ ძალიან ძალიან მდიდარი ქართული სამზარეულო. კონკურსის მონაწილეთა კულინარიულ შესაძლებლობებს ისევ კომპეტენტური ჟიური შეაფასებს. ახალ სეზონზე ჟიურის შემადგენლობაში ნახავთ როგორც ძველ, ისე ახალ სახეებს. როგორც მაყურებელს ახსოვს, მე ვარ ცოტა დიპლომატიური, ოღონდ კაცრი ჟიური. ჩვენი მოთხოვნები არის თავისთავად ქართული სამზარეულოს უფრო თანამედროვე ვერსიები წარმოდგენა, რაზეც მეტყველებს წინა სეზონი. ეს იყო ნამდვილად ერთ-ერთი საუკეთესო კულინარიული შოუ, რომელმაც ქართული გასტრონომიის განვითარებაში თავისი წვლილი შეიტანა და იმ ადამიანებს მოუწოდებ მზარეულებს მთელი საქართველოს მასშტაბით დარეგისტრირდნენ და მონაწილეობა მიიღონ ამ შოუში, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ქართული კულინარიული შოუ, რომელიც ემსახურება ქართული კულინარიის განვითარებას. სამზარეულო სომები ეძებს საინტერესო, ამბიციურ, კრეატიულ და თვითმყოფად ახალ მზარეულებს და შანსს აძლევს ყველას გახდეს საუკეთესო. გუნდური ცხარე და სამართლიანი კულინარიული შეჯიბრება ფორმულაზე გაზაფხულიდან.